აუცილებლად მინდა გკითხოთ თქვენი მოსაზრება კომბლეზე. კომბლესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა. ფიქრობთ, რომ ნამდვილად გადასაწერია, ისე როგორც ეს განათლების მინისტრმა თქვა რადიო პალიტრაში განათლების მინისტრს უნდა უთხრა, რომ ბატონო განათლების მინისტრო, ნუ ჩამორჩებით მსოფლიო პოლიტიკურ პროცესებს, შეხედეთ ამერიკაში რა მოხდა. დაანებეთ ამ ფსევდო ლიბერალიზმს თავი ახლა კომბლესთან ბრძოლა ახლა რომ კომბლე თურმე იცით როგორ შეიძლება ისეთ აბსურდამდე შეიძლება წავიდეთ რომ მე მაგალითად მივახმარდე ერთ ძალიან სერიოზულ არგუმენტს განათლების მინისტრს რომ კომბლე არ უნდა წაუკითხოთ ჩვენ ბავშვებს და დაუმალოთ კომბლე იქ კლავს მგელს და განათლების მინისტრი ალბათ ცხოველთა უფლებების დამცველი იქნება და ამის გამოც კომბლე უნდა აუკრძალოთ რა შეიძლება ასეც ისულელებდე მივიდეთ რახან კომბლე ძალადობის მომხრე არის ძალადობის სიმბოლო არის ნებისმიერ ციხესიმაგრე საქართველოში დავანგრიოთ ნარიყალა გავიდეთ რაზეა საუბარი იმ ნარიყალაში ხშირად წერი იყო გამაგრებული ხოთაშორის დავანგრიოთ გორის ციხე რა პრობლემაა ნებისმიერი ეკლესია დავანგრიოთ იმიტომ რომ კაცობრიობის განვითარებას უშლის ხელს ნებისმიერი მეჩეთი დავანგრიოთ იმიტომ რომ ეს ლიბერალები ცოტა ჯგუაზე არ უნდა მოხვიდეთ. ახეთ რა ქნეს ამერიკელებმა? ხო ახალი პროცესი დაიწყო, გაიღვიძეთ. და მოშუშტით ახლა ცოტა ხანში. მოშუშტით და გლოვიდან გამოდით, ჩავები გაიხადეთ და ცოტა ჯგუაზე მოდით. თორე თქვენს კოლეგებს ამერიკაში რა დაემართათ ხო ხედავთ? ახლა თქვენს დაგემართებათ. მოდი ჭკუაზე, იმიტომ რომ მიიღეთ ასეთი რევანში, ნეო კონსერვატიზმის რევანში მიიღეთ. იმიტომ რომ 30 წელია უკირკიტებთ სამყაროს. ამ შემთხვევაში მხოლოდ და ახვევ თქვენ ფასეულობებს, რომელსაც არ იღებს კაცობრიობის დიდი ნაწილი და არ მიიღებს არასდროს. მიხვდით, რომ რაღაცები შეიცვალა ხალხო. კომპლექსთან ბრძოლას თავი დაანებეთ, ქვეყანას მიხედეთ. ამ შემთხვევაში მხოლოდ ალექსანდრე ჯეჯელავას არ მიმართავთ. და უცნობი ახალი თაობა რომ მოდის, იმას მიხედეთ. ეს იმ ახალი თაობის ბრალი არ არის. ეს არის იმ პროგრამის ბრალი, რომელიც გვაქვს ჩვენ და აგერ სააკაშვილი და მოყოლებული იწება. კომპლექსთან ბრძოლას აპირებს ახალი ხელისუფლება. ვერ დაამარცხებთ ამ კომპლექსს, ხეცო. ასე ადვილად დასამარცხებელი კომპლე არ არის. არ არის ახლა ეს ასაცილო გაცო. ამ შემთხვევაში მე როგორც ხვდები, მხოლოდ ჯეჯელავას არ მიმართავთ, სხვაც ყავს. ჯეჯელავასაც და სხვებსაც მიმართავ ახლა. ჯეჯელავას როგორც ჩანს არის მსხვერპლი ლიბერალიზმის, ფსევდოლიბერალიზმის და აგრძელებს. ვერ მიხვდა რა მოხდა სამი დღის წინ. ვერ მიხვდა რა მოხდა, რა პროცესი იწყება. აიცი, ნუ რა არის ეს რა, ვერ გავიგე რა. დასკვნა გამოიტანა ის ჯეჯელავამ, რომ კომბლე უნდა დაამარცხოს და დამარცხდები შენ, ბატონო ჯეჯელავო, კომბლესთან ბრძოლაში, იმიტომ რომ იმას კომბალი უჭირავს ხელში. თქვენ კომბალი არ გიჭირავთ. სხვა რამე გიჭირავთ ალბათ. რა უჭირავთ? არ ვიცი, რა უჭირავთ? ლიბერალიზმი.